To unleash the full power of the federal government in this effort today, I am officially declaring a national emergency. Two very big words. The action I am taking will open up access to up to $50 billion of very important and a large amount of money for states and territories and localities in our shared fight against this disease. In furtherance of the order, I'm urging every state to set up emergency operation centers effective immediately. კორონავირუსის პანდემიის ეპიცენტრმა რამდენიმე კვირა, რაც შეერთებულ შტატებში გადაინაცვლა, სადაც პათოგენის გავრცელების მთავარი დარტყმა ნიუ-იორკის შტატმა მიიღო. შტატზე გარდაცვლილთა თითქმის ნახევარი მოდის. პანდემიასთან აქტიურ ბრძოლაში პოპულარული სახე შტატის გუბერნატორი ენდრიუ კუომო გახდა, რომელიც როგორც ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის ეფექტური მობილიზაციით, ასევე ფედერალური მთავრობის კრიტიკითაც გამოირჩევა. შეერთებულ შტატებში ვირუსის გავრცელების დაანონსების შემდეგ, რაც ცხადი გახდა, რომ ნიუ-იორკის შტატი ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის ეპიცენტრი იქნებოდა, შტატის მაცხოვრებლებმა ჰიგიენური საშუალებების მასობრივად შეძენა დაიწყეს, რამაც ამ პროდუქციაზე დეფიციტი წარმოქმნა. გუბერნატორმა კუომომ პრობლემასთან ადგილობრივი ძალებით გამკლავება გადაწყვიტა. კუომოს განკარგულებით შტატის საკორექციო წარმოების დანაყოფმა კორკრაფტმა, რომელიც საჯარო სტრუქტურაა, რამდენიმე დღეში ფორს-მაჟორულ რეჟიმში ადგილობრივი ხელის სადეზინფექციო საშუალების წარმოება დაიწყო. 9 მარტისთვის გუბერნატორმა დანაყოფის წარმოებული პროდუქტის სახელწოდებით New York State Clean აუდიტორიას წარუდგინა. Open the curtain, please. We are introducing New York State Clean hand sanitizer made conveniently by the state of New York. This is a superior product to products now on the market. The World Health Organization, CDC, all those people suggest 60% alcohol content. Purell, competitor to New York State Clean, 70% alcohol. This is 75% alcohol. It also comes in a variety of sizes. It has a very nice floral bouquet. A little I detect lilac, hydrangea, tulips. What does it smell like to you? Tulips, yes. Floral bouquet, making it in the state of New York. Corecraft actually is making it for the state. We'll be providing this to governmental agencies, schools, the MTA, prisons, etc. Because you can't get it on the market. And when you get it, it's very, very expensive. Also to Purell and Mr. Amazon and Mr. eBay, if you continue the price gouging, we will introduce our product, which is superior to your product, and you don't even have the floral bouquet. So stop price gouging. New York State Clean-ის გამოშვებას მცირე კრიტიკა მაინც მოხვა, გამომდინარე იქიდან, რომ ხსნალი ძირითადად პატიმართა იაფი შრომით იწარმოება, რაც მის დაბალ ფასადს განსაზღვრავს. როდესაც პანდემიის გავრცელების ტემპმა იმატა და ნათელი გახდა თუ რა მოცულობით ზარალს და მსხვერპლს გამოიწვევდა იგი, ქვეყნის პრეზიდენტმა მიმართა შეერთებულ შტატების სამართალში არსებულ ნორმატიულ აქტს სახელწოდებით თავდაცვითი წარმოების აქტი, რითაც კრიზისებისას შეიძლება როგორც პატიმართა იაფი შრომის გამოყენების, ასევე ფასის მანიპულაციური გაზრდის თავიდან არიდება. თავდაცვითი წარმოების აქტი საგანგებო მდგომარეობისას მთავრობის აღმასრულებელი შტოსთვის მძლავრი ინსტრუმენტია, რითაც მას საშუალება ეძლევა კერძო კომპანიები დაავალდებულოს დაემორჩილონ მთავრობის ბრძანებებს და ისინი დააყენონ საკუთარი კერძო ინტერესების მაღლა. პანდემიასთან ბრძოლაში ამ კანონით შესაძლებელია, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კერძო სექტორს სამართლებრივად დააკისროს სამედიცინო აღჭურვილობის და ჰიგიენური საშუალებების წარმოება, ასევე სამედიცინო პერსონალის გადამზადება და მობილიზება. აქტი 1950 წელს შეიქმნა, როდესაც შეერთებული შტატები
კორეის ომში ჩაერთო. სამართლებრივი ნორმა ცივი ომის ფართო სამოქალაქო მობილიზაციის ნაწილსაც წარმოადგენდა. იგი ამ დროის განმავლობაში 50-ჯერ განაახლეს და დღემდე ძალაში რჩება. თავად კანონი იმ თაობამ შექმნა, რომელმაც ორი მსოფლიო ომი გამოიარა და საკუთარ თავზე გამოსცადა კრიტიკული მდგომარეობისას მასობრივი მობილიზაციის მნიშვნელობა. თუმცა თავად თავდაცვითი წარმოების აქტს უსწრებდა ორი საომარი ძალაუფლების აქტი 1941 წელს პერლ-ჰარბორის თავდასხმის შემდეგ, ხოლო მეორე 1942 წელს. პირველმა მათგანმა შეერთებული შტატების პრეზიდენტის აღმასრულებელ შტოს შეუზღუდავი ძალაუფლება, ხოლო მეორემ სამხედრო საშუალებების ფორსირებული წარმოების შესაძლებლობა მიანიჭა. ამ აქტებმა ძალა დაკარგეს, რაც კონფლიქტი იაპონიასთან დასრულდა. ხოლო თავდაცვითი წარმოების აქტი ამ აქტების მემკვიდრე გახდა, რითაც ჰარი ტრუმენს იგივე ძალაუფლება მიენიჭა, რაც მეორე მსოფლიო ომის დროს ფრანკლინ დელანო რუზველტმა მიიღო. აქტი ამერიკის კონგრესმა 1 წლის ვადით დაამტკიცა, თუმცა კორეის ომის გახანგრძლივებასთან ერთად კანონის მოქმედებას გახანგრძლივდა. აქტი დღევანდელი მდგომარეობით 2025 წლამდეა ძალაში. თავდაცვითი წარმოების აქტით პრეზიდენტს შეუძლია სამხედრო სამედიცინო საშუალებების წარმოება, პრიორიტეტული გახადოს, მოითხოვოს გარკვეული რესურსები და საკუთრება. გააფართოვოს როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო წარმოების მოცულობა. დაადგინოს სამომხმარებლო პროდუქტის ოდენობა, დაარეგულიროს ანაზღაურების ოდენობა და ფასი. გადაჭრას შრომითი დავები. ამასთანავე გადახედოს კრედიტებისა და სესხის რეგულაციებს და კერძო სექტორის აღმასრულებლებისგან შექმნას მოხალისეობრივი რეზერვი, რომელიც ფედერალურ სახელმწიფო საქმიანობაში ჩაერთვებია. დონალდ ტრამპმა აქტის გამოყენება 18 მარტს დააანონსა, თუმცა კანონით გაწერილი უფლებების გამოყენება მოგვიანებით დაიწყო. პირველი კომპანია, რომელიც პრეზიდენტის განკარგულებას დაექვემდებარა, ადამიანის უსაფრთხოებისა და ჯანდაცვისთვის საჭირო საქონლის მწარმოებელი მულტინაციონალური კომპანია 3M იყო. პრეზიდენტმა კომპანია N95 ტიპის პირბადეების ექსპორტისთვის გააკრიტიკა, როდესაც შიდა მოთხოვნის დაკმაყოფილება ვერ ხერხდებოდა. მოგვიანებით კომპანიამ განაცხადა, რომ იგი ყოველთვიურად წარმოების მოცულობას თვიურად 55.9 მილიონ პირბადემდე გაზრდიდა. This afternoon I invoke the Defense Production Act to compel General Motors to accept, perform and prioritize federal contracts for ventilators. Ventilators are a big deal, and we've delivered thousands of them. And oftentimes you don't need ventilators very much. Hospitals don't have very many. And now we're turning out that we have to produce large numbers. But we've been able to do that, and we're going to be doing a lot more. This invocation of the DPA should demonstrate clearly to all that we will not hesitate to use the full authority of the federal government to combat this crisis. We thought that we had to deal with, as an example, General Motors, and I guess they thought otherwise. They didn't agree. And now they do. They do agree, and I think we might be able to pull it, but we let them know the way we felt. 27 მარტს ტრამპმა ჯანდაცვის დეპარტამენტს დაავალა, რომ თავდაცვითი წარმოების აქტის ფარგლებში General Motors-ი დაევალდებულებინა ფედერალური კონტრაქტებისთვის პრიორიტეტი მიენიჭებინა და დაეწყო სასუნთქი აპარატების წარმოება. იმავე დღეს General Motors-მა სამედიცინო ხელსაწყოების მწარმოებელ კომპანია Ventec Life System-თან კონტრაქტი გააფორმა, რითაც კომპანიები ყოველთვიურად 10,000 სასუნთქი აპარატის წარმოება შეძლებდნენ. 8 აპრილს ჯანდაცვის დეპარტამენტმა განაცხადა, რომ მან General Motors-თან $490 მილიონ კონტრაქტი გააფორმა, რითაც კომპანიამ დეპარტამენტს 1 ივნისისთვის 6,132, ხოლო აგვისტოს ბოლოსთვის 30,000 სასუნთქი აპარატი უნდა მიაწოდოს. იმავე დღეს ჯანდაცვის დეპარტამენტმა კომპანია Royal Philips-თან $656 მილიონ კონტრაქტი შეათანხმა. კომპანიამ მაისის ბოლომდე 2,500, ხოლო წლის ბოლომდე 53,000 სასუნთქი აპარატის მიწოდება უნდა უზრუნველყოს. ტრამპის მიერ ამოქმედებული თავდაცვითი წარმოების აქტი შეეხო სხვა კომპანიებსაც: Medtronic, Hillrom, ResMed, Wire Medical და General Electric. მათი ვალდებულებაც სასუნთქი აპარატების წარმოება. მიუხედავად ტრამპის მიერ გადადგმული ნაბიჯებისა, მას გუბერნატორების, სენატორებისა და უსაფრთხოების სფეროს წარმომადგენლებისგან კრიტიკა მაინც შეეხო. ისინი პრეზიდენტს მოუწოდებენ, რომ სრულად გამოიყენოს აქტით მინიჭებული უფლებამოსილებები და მხოლოდ მიწოდების შეფერხების პრობლემით არ შემოიფარგლოს. ისინი ითხოვენ, რომ პრეზიდენტმა აკონტროლოს სამედიცინო საქონლის ადეკვატური დისტრიბუცია შტატების მიხედვით, სადაც შტატის გუბერნატორები პროდუქციის მოპოვების კონკურენციაში არიან ჩართულნი. Look at the bizarre situation we wind up in. Every state does its own purchasing. So New York is purchasing, California is purchasing, Illinois is purchasing. We're all trying to buy the same commodity, literally the same exact item. So you have 50 states competing to buy the same item. We all wind up bidding up each other and competing against each other, where you now literally will have a company call you up and say, well, California just outbid you. It's like being on eBay
with 50 other states bidding on a ventilator. შეერთებული შტატების ისტორიაში არსებობს შემთხვევები, როდესაც კრიზისულ სიტუაციაში სახელმწიფო თავად იღებდა ინიციატივას შეექმნა საკუთარი საწარმოო დაწესებულებები გარკვეული საქონლის საწარმოებლად. მეორე მსოფლიო ომის საგანგებო მდგომარეობისას ამერიკის მთავრობამ ჩამოაყალიბა საწარმოო ერთეულები, რომლებიც სახელმწიფო სააგენტოების საკუთრებაში იყო და მათ მიერ ფინანსდებოდნენ. თუმცა მათ მართვას უფრო გამოცდილი კერძო კომპანიები ახორციელებდნენ. სამხედრო ტექნიკის წარმოება ძირითადად მსგავს ქარხნებში ხდებოდა და მათი შემოქმედებაა სამხედრო საზღვაო ხომალდების და ბომბდამშენების წარმოება. ბირთვული იარაღის პროექტით სახელმწიფო მფლობელობის ქვეშ მყოფ ქარხანაში შეიქმნა. ამ მოდელის ათვისება დღესაც შესაძლებელია დეფიციტში მყოფი სამედიცინო საშუალებების საწარმოებლად. საგანგებო მდგომარეობისას ამის რესურსი და მობილიზაციის შესაძლებლობა სახელმწიფოს უფრო აქვს ვიდრე კერძო კაპიტალს. კრიზისულ სიტუაციებში იმპორტირებული საქონლის დეფიციტიც იქმნება, რაც ადგილობრივი წარმოების ინიციატივას უბიძგებს ხოლმე ხელს. ამგვარ შემთხვევაშიც ამერიკის მთავრობას აქვს საწარმოო პროცესში ინტერვენციის გამოცდილებაც. იაპონიასთან ომმა ამერიკისთვის ინდონეზიიდან რეზინის მიწოდება გაწყვიტა, რამაც სამხედრო დანიშნულების საბურავების წარმოება შეაფერხა. ამერიკის ხელისუფლებასთან ნავთობის, ქიმიკატებისა და საბურავების ცნობილ მწარმოებელთან თანამშრომლობამ ხელი შეუწყო ახალი სინთეტიკური რეზინის შექმნასა და წარმოებას. დღეს, როდესაც შეფერხებულია გლობალური მიწოდების ჯაჭვი, ამერიკელ ადმინისტრატორებს შესაძლებლობა ეძლევათ იმპორტირებულ საქონელს ადგილობრივი ჩამონაცვლებლები მოუძებნონ. შეერთებული შტატების მთავრობას ასევე აქვს გამოცდილება საგანგებო სიტუაციებში კერძო მწარმოებლების მხრიდან ეგრეთ წოდებული პროფიტიერინგის აღკვეთაში. ამ შემთხვევაში სამთავრობო ინსტრუმენტებს ფასების ზედა ზღვრის და დამატებით საგანგებო მდგომარეობის გადასახადის დაწესება წარმოადგენდა. თავდაცვითი წარმოების აქტი ფედერალური მთავრობის არსენალში ეფექტური საშუალებაა კატასტროფებთან გასამგლავებლად, თუმცა მისით ფუნქციონირებას ესაჭიროება ინტერვენციის ნების მქონე ხელისუფლება, დაგეგმვის პროფესიული გამოცდილება და დაფინანსების სანდო და ადეკვატური შესაძლებლობა. კატასტროფები ქვეყნებს სხვადასხვა ფორმებით ევლინება, იქნება ეს მტრის თავდასხმა, ეპიდემია, პანდემიები, მიწისძვრები, გრიგალები, ბირთვული საფრთხე თუ სხვა, რომლებთან გამკლავება მომზადების რთულ პროცესს მოითხოვს. თავდაცვითი წარმოების აქტი კი შეერთებული შტატების მთავრობას აძლევს შესაძლებლობას მსგავს გამოწვევებს მზადყოფნაში დახვდეს.